ძალიან მაგარი ინდაური ძმაო, მე შენგან არ ვიყიდე ძმაო, გიცანი. აი. მოდი მეორე წაი. არ მინდა გამანებე თავი ისეთ. რა დაიჩეხე კაცი? შენ ბანკომატთან უნდა იდგე შენგან რომ რამე იყიდო. 4 ლარი ღირს მანდარინი? ეგ ოთხიანია. წინა წელს ღირსდა 3. შუშა კიტრი, ეს ქართული, ესე ხო ქართული? საშენო არ არის. არა, აბა რომელია საშენო? საშენო არის ესენი. ძვირიანები? ხო. არის ძვირი ახალი წელი რა. გარე. არა, ეგ ისედაც იცის ხალხმა, მაგრამ ბაბუ, ინდაური რო გაჩუქა. ბედნიერი ახალი წელი. ის სულ ბედნიერია, მოდი ერთი გაგვაცე რა. ყვითელი დედალიელი აქ ნაყიდი სოფლისა. ბედნიერი ახალი წელი. მადლობა, გაიხარე. საეჭვო კაცი გთავაზობთ ახალ მოულდს. რა ჭირდება ერთი ნორმალური ოჯახის აჩიკომ წამოიღო 8000 ლარი, რომ ნორმალურ ოჯახს ხო 8000 ლარი ჭირდებაო. მე ვეუბნები რომ აჩიკო ხალხს 200 ლარი არა აქვს, თქვა ნუ გოჭი ჩამოწერა და რაღაცეები. აი ხა უყურე, სპისოკი, ხორცი და ძირითადი კერძები. შერეული ხორცის ფასი 2 კილოგრამი, შერეული რადგან რას აკეთებ? კატლეტს აკეთებ აჩიკო? ტოლმა, ბაზარი არა. საქონლის ხორცი ოსტრისთვის, ქათამი ერთი ცალი, ინდაური ერთი ცალი. აი ეს ნორმალურ ოჯახში ქათამი, ინდაური ყოველთვის უნდა იყოს და გოჭი. აი ლორი რა გიდოდა? სუფრაზე რო იდოს. რო იდოს, სუფრაზე რო იდოს. ყველი იქნება დათო ყველიც ალბათ. რამე სხვა არ ჩაგვიმატებდი ჩემო ძმაო. ყველი და რძის პროდუქტები, სულგუნი, სულგუნი თუ არა ჭამეთ, ბებია თქვენისა. ხო არ მეღრადავები, შენ რამდენი ფურცელი. ამის ჩამოთვალს აზრი არ აქვს, დავიწყოთ. მოდი ახლა მივიდეთ ჯერ პარკები ვიყიდოთ, აჩიკო. აქ არის სპეციალური ლოკაცია პარკების, სადაც აი ახლა მიგიყვან, წამოდი. აქა ძვირიანი პარკები არის, გაიგე? ან ცივა რა. და ხედი აბა ეს რამდენიანი არის? 20. 20. ის პარკები მოგვეცა, დიდი რა. სამი ცალი. არა, არ მომივა სამი, ორი ცალი მომეცა. ეხლა შვიდლარიანი ვიყიდე. ხურდები აქ უნდა ჩავიყარო, აქეთ ხურდები, აქეთ ქეში. კაროჩე 15 ლარი რა, რო არ გავადრაკოთ პატარა ეს. ძალიან ბევრი დახარჯე პარკებში. არ, პარკი არის მნიშვნელოვანი, აჩიკო, თუ გაწყდა ყველაფერი თავის ზმე იქით. თავის ზმე იქებით, ბიჭო, ცოტა ქებურიას პარკები არის ესენი. ეს რა ღირს? ლარი. ხუთი კონა მომეცი ეს. ხახვი რა ღირს? ლანახევარი. და ხუთიც ესა და 10 ლარისა იქნება, არა? არა, არა, ბიჭო, ძვირია. კაი რა არის ძვირი? აღარაფერია შიგნით, ადრე ბევრი იყო ხოლმე. ვიცი, ლარი და 20 მივეცი, მაგრამ არ გადამიღო, არა, კაცო. ვინ იღებს ბიჭო? რატო იღებს ბიჭო რა? ეს 9 ლარი. მოიტა კიდე ჩავიმატე რომ 10 ლარამდე დაამრგვალო რა. აჰა. აჰა. გადაიღოს კაცო, მერე რა მოხდა? აჰა. გაიხარე. შუშა კიტრი, ეს ქართული, ესე ხო ქართული? საშენო არ არის. არა, აბა რომელია საშენო? საშენო არის ესენი. ძვირიანები? ხო. ძვირიანი რატო არის? თურქულია? თურქული არა, არა ბიჭო, თურქული რას გვინდა? ქართული მაიტა, ხო, ჰა. ხო, ეყოფა რა. სტაფილო გვინდა კიდე? რამდენი ჩემი ძმა? ერთი კილო. ბულგარულიც ერთი კილო. 34 ნახევარი. აა დამრგვალება არ ახდება ჩემსკენ, ა? სტაფილოს დამიმატებ. მოიტა, ეხა უყურე, ეგა ჩავდოთ აქ. ხო, აი ჩაწყობილი მაქვს მე სუფთად და ლამაზად გემრიელად. დაში ბაბა. დაში ბაბა, შენ არის ყარაჯელი კაცი. დაში ბაბა, შენ შემოგევლე. ონლაინით მიქონდათ პამიდორი ჩემიდან შემოდგომაზე იწოდი. პირველი ონლაინ მაღაზია პამიდრისა, დაში ბაბას ქონდა, გაიგე ბიჭო. აბა ბედნიერი ახალი წელი, დაში ბაბ. კარტოფილი გვინდა კილო ნახევარი. არა, ეს ხო ქართული არის, მავისი იქნება. კარტოფილიც რო სხვისგან შემოვიდეს, მან დაგვერხევა. ესა ჭიანი, აი ეს არ ვარგა, გაიგე, არ უნდა არჩიო რა. ადრე რაღაც თვალშევ და ვიღაცა მითხრა, რას არჩეო ჩაყარებო, ბიჭო, რომ მიიტან და არასწორი იქნება. 2 კილოგრამი. საკმარისი არის. 3 ლარისა არის. ეს ხუთი აიღე, შენსკენ დაამრგვალე. თან პარკი, თან ისა, ძალიან რთული არის. თან სპისოკი არ უნდა გაგექცეს. მომე პარკი, მომე პარკი. აი ისა რა პარკი. ერთ ფურცელზე დაგეწერათ. მანდარინიც კი გვინდა. მე მომე ბარემ აქვე ვარ, 2 კილო მომეცი რა მანდარინა. ოთხიანი, ორ ნახევრიანი. 4 ლარი ღირს მანდარინი? ეგ ოთხიანია. წინა წელს ღირდა 3. მოგვეცი 2 კილო. არ გამოგაჩი, არ გამოგაჩი. შენ არ გამოგაჩი, გეფიცები შენ თუ გამოგაჩი. აი 50-იანი რა. 14 ლარი ღირს კიბოს კისერი, დავით. ნახევარი კილო გვინდა კიბოს კისერი. ცოტა ბევრი რო ავიღოთ ხო შეიძლება? ამ პარკებში რო ვყარო შეიძლება? ესა ბევრი უნდა იყიდო, გაიგე და აურიო მერე რომ სხვებს არ ეგონოთ რომ ვითომ არა გაქვს. 21 და 70. ეხავე ბებოს გულო. 21. თქვენსკენ მომასწავლეს იქიდან რომ იქ ნახე შეიძლება ქონდეთ. უკრაინული არ მინდა. არ არის ეხა უკრაინული. აბა გასინჯე და მიხვდები ქართულია თუ უკრაინული. კილო მომე. სუფრაზე ნიგოზი ასობი უნდა იდოს. არა, არ გინდა. 35-ამდე დავამგვალე და ამათ ვაჭმევ რომ გაიგონ ნამდვილი ნიგოზის გემო. დაამგვალე, დაამგვალე. არა, ყველიც გვინდა რა. ოღონდ აი როგორი ყველი მინდა, იცი? სუფრაზე უმარილო არ მიყვარს. ჭადთა რო წავიდეს, აი ცოტა ქარხნულს რო გავდეს რა. ცხიმიანი. აბა ნახე გენაცვალი ესა. ამას ეს არის მოხარშული პარტია, ესე ქვია. მე ესეთი მიყვარს რა ქა. ეს რო გადამიჭრა, ხო? გადამიჭერი და სულ გუნი გამასინჯე თუ კაია, მაგასაც წავიღებ. ნახე როგორ არის გაძვირებული. სულგუნიც მანახე. 49. 49-ზე ვართ, ნიგოზი და ქარხნული ყველი და სულგუნი ეგ რა ღირს? 25. 24-ში გაგატან. ახ, შემიძლია გავცე და წაიღე. აბა ნახე. ძვირია ეს? იმასთან შედარებით ძვირია? აი ეს უფრო კაია. ეს უფრო კაია. ეგეც მოგვეცი. ეს რა კახური ზეთია? ეს რა ღირს? პატარა რა ღირს? 5? გინდა ახალ წელს კიტრი პომიდრის სალათაზე კახური ზეთი. კაი, ესეც ჩავამატოთ და რაღაცეირად დავამგვალოთ. სულ რამდენისა გამოვიდა? ეს არის 65. 65, ახლა. ახალი. რამდენის იყო მახარ? 64 ლარის. მადლობა, გაიხარეთ. საქონლის ხორცი გვინდა რა. ოსტრისთვის გვინდა. 1 კილო შეზღუდვა გვაქვს. სამი ოთხნი ხართ 1 კილო რა გაგიხდება? არა, ამათ არ ვაჭმევ, არ ინერვიულობ შენ მაგაზე. ესენი მწვანილზე გადაივლიან ამ ახალ წელს. აი ეს იყოს მაშინ. აი ხო, ცოტა ცხიმიც რო ქონდეს 35. გაიხარე, შენც მეგობარო, გაიხარე. ფარში იყო 50 ლარისა რა. კილო საქონელი ავიღე უმზეული, კილო ის 2 კილო არის ფარში, იმიტომ რომ კატლეტისთვისაც გვინდა. ტოლმა. ეს გავამართვი მეგობარო. აჰა, გაიხარე ძმაო, გაიხარე. სო, ხორცი გვაქვს. სპისოკი მომეც. გეჭიროს ეგ. ქათამი, ქათამი, წამო იქიდან გავიდეთ, ქათამი ვიყიდოთ რა. სათალი არ ვიყიდოთ, სათალი. ჰა, ახალ წელს ცოცხი რომ უნდა ყიდო, ეგ ტრადიცია იცი? ჰა. აქეთ ვინ არის ერთი? რა ღირს ცოცხი ბებო? ტრადიციისთვისა რა ღირს? ტრადიციისთვის კი არა, თუ იცი რისთვის ყიდულობენ ცოცხლს? არა. და ერთმა ქალბატონმა მასწავლა 31-შიო ღამეო უნდა გამოხვიდეთო და კარებთან, შესასვლელ კარებთან შეგაო ნაგავი სახლში. ასე მომივიდეს ფულიო. სულ ფული გექნებათო. მე კიდე ცოცხლით სახლში შეგვა მინდა. მაშინ კაი დიდი ცოცხი მომეცი, რაც არის. კარგი, კარგი. აი ეს არა ეგეთი არა, აი ესეთი მომეცი რა, აი ქართული ეს ჭინკლი პინკლიანი. არა, 1000-ს გადავიხდი თუ ეს ბარაქისა არის, ამის დაკლება არ შეიძლება. ამიტომ ტრადიციად მეც სულ მიკვირდა რატო ყიდულობენ და თურმე ასე ყოფილა. აი, გაიხარე, ბედნიერი ახალი. ორი ლარი უნდა მოგვცე. არა, არა. არ შეიძლება დაკლება, გეხვეწები, ამაზე არ შეიძლება რა, არ დამიკავ. მადლობა ძალიან დიდი, ბედნიერი ახალი წელი. სუნელები ხო არ ვიყიდო? აი აქ მშრალი აჯიკა. არა, დაღერღილი წიწაკა ხო არა გაქვს ბებო? მაქვს, მაქვს. დაღერღილი წიწაკაც მომეცი იმისთვის, ტოლმისთვისაც ცოტა უნდა რა. ქინძი ავიღეთ თუ არა? არა, ეგ არ გინდა. აი ეს ქინძი გინდა. აა, ხო, ეგ ქინძი, ეგ დაფქვილი ქინძი. კი ბატონო, კი ბატონო. ყვითელი ყვავილიც მომეცი, უცხო სუნელიც მომეცი. რამდენისაა სულა ბებო? სხვადასხვა ფასიანებია ესენი. ლარი ეს, ლარი ეს. ლარი, ქინძი 2 ლარი, ყვითელი 2 ლარი, ფოდარი ლარი 5 ლარი, წიწაკა 2 ლარი 7 ლარი, 7. ჯირა 2 ლარი 9 ლარი. 11. 11 ლარი. აა ბებო, ეს გამომართვი და ხურდა არ მინდა, კაი? დედა. გაჩიდი, გაჩიდი. გაიხარე, შვილო, მადლობა დიდი. მადლობა შენ, ბედნიერი ახალი წელი, ბებო. შენ გულს ვენაცვალე, მიდი. 10 კვერცხი მინდა. და ეს ხო, ოღონდ იმას გამიტყდება უეჭველ და რამეში რო ჩავდო. ეს სადაური ქათამი არის? მუშანეთის ქათამი, კარალეთის ფაბრიკა. კარალეთის მოგვეცი მაშინ ისა. გამოცლილი რომელსაც აქვს. ცალი არის მუხრანი, დანარჩენი ყველა კარალეთია. აი ეს მომეცი რაღაცნაირად კარგად გამოიყურება რა. 19 და 70. 20 ლარია. მომე რო არ დაგიხარჯო, ეგრევე იქ ჩავდებ თუ გინდა პარკი. თქვენ როგორც გინდათ. აა და რაღაცზე და ხესაც გაუფრთხილდებით. ეს რა არის ბიჭო? წნევა მიწევს ხოლმე აქ რომ მოვდივარ. 7 და 50 არის? ის არის, ფორთოხალს ავიღებ მაშინ და ხურდაც დაჯდება. რო აღარ ფორთოხალი მოგვეცით 2 კილოგრამი. ჩურჩხელა რაც გვინდა. ერთი ხუთი ცალი არა, ნიგოზი კაკლისა გვინდა, ოღონდ თათარათი რო იყოს, ანუ ფელამუშით არა. მოგვეცი ხუთი ცალი. ეს არის რბილი, ცოტა რბილი. რბილი. არა, ის სადა მაქვს იმის კბილები? აჩიკო, კვინჩხი გასინჯე. ხო შეიძლება ერთსა რო გასინჯოს. არა აქვს ნაჭამი, მიდი. ბიჭო, გას? ვა! ყლაპის გემო აქვს. ალუბალი არის? იმედად. ყლაპია. ალუბლის ჩილი გახსოვს? ამას არ. კიდე ერთ ჩაგიყარო? უკიშკავებ. ორგანიზმი ვაფშე შლაკები სულ გამოაქვს. სულ რამდენისა იყო ეგ ვითხარი? 25 და 7 ნახევარი, 32 ნახევარი, თქვენ გექნიათ 18 ნახევარი. მე არა ვთვლი, გიჯერებ. ბებო გოგრები არ გინდა, იცი რა გოგრები? გოგრა, ბებო, როგორ არ მინდა, მაგრამ ვერ მეორე შემოვლაძე, თორე ვეღარ დამაქ. იპანკი მაქვს ბებო. იცი რა გოგრებია მეორეზე. თან რო გადავიღოთ შეიძლება? კი, მოდი ბებო, იცი რა გოგრები მაქვს. მოდი. შენ შემოგევლე, არა როგორ გაწყე. ბებო, მაგრამ ის არის მთლიანი. რომელი გინდა წავიღო, მითხარი და იმას წავიღო. მთლიანი. მომე. ეხლავე. მომე. 32 წელიწადია ბებო არ ვწვალობ ძაღლი, ხო გინახია? 16 ლარი, მოდი ჩავაღდოთ კამათში. აქ კაი პარკი. ე ბიჭები, ჭაქაურები არიან. ისინი კოლბის ბავშვები, ესა გორელი არის, ესა კოლბის ბავშვი არის თბილისში გაზრდილ დაბადებული არის. არაფერი არ ვნახავს, გაიგე? 16 ლარი ბებო. აა ეს გოგრა. აჰა ბებო, ხურდა დაიტოვე. ბედნიერი ახალი წელი. შენ შემოგევლე. აუ გოგრა ავიკიდე ჭიჭ. ვაფშე არ იყო გეგმაში გოგრა რა. აბა მადლობა, კარგად. შემოგევლე ბებო, არ არის სამადლობელი არაფერი, გაიხარე. გოჭები სად არის გოჭები? ქვევით არის გოჭი? გოჭი მთაზე მიწოცა, მიწოცა. ბიჭო, აი ბიუჯეტ ინდაური გაქვს. ფასები მithარ, ეს რა არის? 100 ლარი ძმაო, 130 ლარი. რავი, როგორ ნუ ვიყურე. გოჭი არა, ინდაური მე. ეს გოჭზე ძვირია, ხო იცი 200 ლარი ეს მაგალითად. რამდენი კილოა? ხუთზე მეტია. ხუთზე მეტი თუა 200 რატომ 30 აი? 40 ღირს ქალბატონო კილო, 40. აი? ბიჭო 200 ლარიო. 40 ლარი. რა ამბავი არის ბიჭო? რა ახალი წელი მოდის. ეგ შეთა ხო არ არის? ა? ძალიან ძვირია. მოთხარი, აი 40 ლარი. მე მაქვს 35-ად. აუ სხვაგან ვიკითხა თქო შენ და ნაღდია ქართულია. ქართულია? ჩვენია. ქართული თუ აღ ის უკრაინული არ იყიდო. ბიჭო 200 ვიყიდო? უნდა იყიდო, აბა რა უნდა ქნა შენ. 200 ლარი. რატო არავის არ უკვირს რომ ინდაური 200 ლარი ღირს, მე მაგას ვერ ვიგებ. ესე რა ღირს? ეს 120 ლარი. ორი ქათამი ვიყიდოთ, არ ჯობია შენ? რა გინდა ქათამი ინდაურს ქათამი ჯობია? მაგრამ ჯობია. რაში ჯობია, რაში? 18 ლარი ღირს, ეს ღირს 120 ლარი. 200 ლარი ქალბატონო. 250 ლარში გავყიდი ძმაო. მაგარი ინდაური ძმაო. თვითონ დაჯდა სუფრაზე, აი ეს კისერი მოიჭრა, ჩადო ბაზარში ჩაჯდა ტრაკითა და მჭამეთო. ეგრეა. ეგრეა ბრატ. ბიჭო, როგორ პრინციპი ვერ გადამახდევინებს 200 ლარს ამაში თორე. რატო ვერ გადაგახდენი? მოვიდა პატარას წავიღოთ. პატარა გინდა? მინდა ორი უნდა იყოს ეს რა. წაიღე პატარა მაშინ. რომელი გინდა პატარა? დაადე ხელი. აი ასე. ენკი ბენკი სიკლისა, ენკი ბენკი ბა ენკი ბენკი სიკლისა გავიდა. აი ესა. დავაი, ჩადე. მოიცა ხე ფული უნდა გადავიხადო. გადმორიცხვით არა? დავაი, შეტყვი პირად ნომერს. იმიტომ რომ მაგდენი ქეში არავის არ უდევს, გაიგე? 130 არავის არ უდევ? ე 120-ო, ეხა 130-ო, რატომ მომიმატე? იმათ რო 130 წაიღე. არა, 130-ში წაიღე იმას, ნუ უსმენ. რატო შენი მეგობარი არა? კაი ბიჭო, ეს რა არ მინდა ფეხები მოაჭერი, მოაკელი მაგისი რა. კაი, წაიღე 120 წაიღე. გაიხარე, ბედნიერი ახალი წელი ძმაო. აბა ჰა, გოჭი სად ვიყიდო გოჭი? აი, გადი ბოლო. აუ, არც მინდა ფასი ვკითხო ჩემი. ბიჭო, გოჭის ფასის კითხვაც არ მინდა ჩი, რა სიძა. ინდაურზე რა ძალიან მაგარი ინდაური ძმაო, მე შენგან არ ვიყიდე ძმაო, გიცანი. აი. მოდი მეორე წაიღე. არ მინდა გამანებე თავისეთ. რა დაიჩეხე კაცი? ჩემი ბანკომატთან უნდა იდგე შენგან რომ რამე იყიდო. აა, სისილკის გიში 500 ლარს გაძლევ ძირი. რა ღირს ინდაური ვიყიდეთ და საგიჟეთი იყო. სულ ნახევარი კილო აგვიწონე მაშინ. იგივე ფასი არის. რანაირად აქ ინდაურს დამას ერთ და იგივე ფასი. აუწონებ რამდენია? გაყინული არის ეგა ბიჭო. არა, შესცივდა არ არის. რა შესცივდა გაყინული არის მოიცე. ე 210 ლარისა? ბიჭო, ნედლი არ არის, გაყინული არის ეგ. შეცინებულია ცოტა. რა? მე ვაფშე მეცოდება ბიჭო რა. შესაწვერად თუ უმათა ეგ. უნდა გადაარჩინო? გაფუჭება. ვეცდები რომ ავაწყო და გაღვშვა მერე სადმე რა. იაფად რო უკანა ნაწილი მაყიდინა იქიდან ისა რა უნდა ამის დაწყობას. აი სამი წონი აბა. აუწონე რა. პროსტა თავის მხარე იაფად მოგვეცით, იმიტომ თავი ხო არ იჭმევა. 112-ია უწონე. 128. აი ინდაურზე დავსვი? 1/4 გოჭი ინდაურის ფასზე დავსვი? საბოლოო ფასი რა გამოვიდა ძია კაცო? 128 დავამრგვალოთ ეგ ან ჩემსკენა ან შენსკენა რა. 130 დატოვე და ეგ არის რა მაგი რა. არც ვიცი 130 ლარი რამდენი არის, აჰა. გოჭი სად არის? გოჭს არ მატან ჩემ. წავედი აბა ჰა, ბედნი. აბა კარგად, მრავალ ახალ წელს. რამე ის არ არის? ბიჭო, ეგ იქნება როგორი კადრი, იცი? ნაგავი კადრი იქნება. ესენი გოში ხო არა ვთხოვთ ვინმეს გაგვიყოლოს რა. იმენა სხვა გზა არ არის. რანაირად დადის ეს ხალხი. არა რა დავიხარე. ყირვით როდის იყო ადამიანი იღლებოდა. აი ეს ცოცხი რაღაც მინდოდა შე ჩემ. ცოცხი რაღაც. სულ რამ 900 მომეცი, ხო? 900 უნდა ჯამში, მაგრამ შენ ვიღაცებს დაუტოვე ის. ეკუთვნოდათ. გოგრა არ წამოვიღე მაგარი? ახლა გოგრა ჩავად. 100? ხო. 200. კაი. რა? всё? 700 გოჭი ვიყიდეთ. 750. ხო. ოღონდ ვიღაცებს დაუტოვე ხო, 100 ლარი. 100 ლარი ვერ გაიხსნა. იქ ხო ფასი გამოვა. ის ზუსტი ფასი ხო გვაქვს იდეაში. ზუსტი ფასი გამოვა, იმიტომ რომ შენ რო ამბობ, მაგას დავუტოვებ რა. ხო და. ისე არ გვიყიდია წვენები. წვენები 50 ლარი. ალკოჰოლი არ გვიყიდია. ალკოჰოლი არც გვინდოდა. ღვინო, შამპანური არ უნდა. ღვინო, შამპანური ეგ შენით უნდა იყიდო ხა ახალ წელს სუფრაზე ეგ აუცილებელი შამპანური არ არის. წნილები არ გვიყიდია. კაროჩე, წვენი და წნილები იყო 50 ლარისა. სულ დაჯდა 750, ანუ 600, აი ხა ციფრი გამოვა, მაგრამ აა რაღაცა დარჩა ეტყობა. სპისოკი შიგნით აქ ქონა ჩადებული. ჩიჩილაკი? ვამდე რაღაც არ გვიყიდია პროსტა. არის ძვირი ახალი წელი რა, მე მგონი ეგ არის. არა, ეგ ისედაც იცის ხალხმა, მაგრამ ყველა ვარიანტში ბაზარი ჯობია. გოზინაყი არ გვიყიდია. გოზინაყი კაკლისგან. არა, ეგ მაგას არ ვემხრობი. მაშინ თაფლი უნდა იყიდო. ეგეც ფასი არის. თაფლი ნახევარი ლიტრი 20 ლარი. არა, ვითვლით იმას დაშდებას აგროჰაბში, ანუ ფიზიკურად დათვლას აზრი არ აქვს. გოჭი თუ ღირდა 600 ლარი აგროჰაბში. მორჩა, ანუ მთელი ბაზარი წამოვიღეთ. ინდაური, ის მე თუ მკითხავ ინდაური არა ღირს რო იყიდოთ, იმიტომ რომ აი ქათამიც კაი არის ბაჟეში რა. ბაზარში ჯობია ხოლმე ყიდვა, იმიტომ რომ სოფელი შენდება ამითი და ურთიერთობაა და თან ვიღაცებს ეხმარებით ამით რა და აგროჰაბში ჩერეს დღეგეს ჩათვლით ყველა სარგებლობს. კალიასკა. მაგრამ კალიასკები რო დაამატონ ბაზარში, ანუ შესასვლელში იღებ და გამოსასვლელში. აი ეგ არის რა ბაზრის პრობლემა ეგ არის რა. აი აჩიკოსნაირად მოტორიანი კალიასკები. ელექტრო ისა კალიასკა ხო? აჩიკო სიბერეში იცი ვინ არის? ელექტრო რო დადის. ეგ არის ეს უეჭველი აი ბაზრის პარკი უდევს წინ და წარმოიდგინე მაგ კალიასკას ის რო ქონდეს რა ჯოისტიკი პატარა. რომ მოყვებოდეს ტრეკერი და რომ მოყვებოდეს. Happy New Year, უკვე იყო ახალი წელი. ძალიან კაათ არის ყველაფერი. ღმერთმა ხალისი მოგცეთ. მე არა მაქვს ამ წელს არანაირი ხალისი ახალი წელსა. კაროჩე ძვირია ყველაფერი რა, მართლა ამას ხო გამზადება უნდა მერე, ნერვები ისა ესა. კაროჩე ინდაური რატომ იმ კაცისთვის უნდა მეჩუქე ერთი პატარა ინდაური არა უნდა მიმეცე. ბაბუ, ინდაური რო გაჩუქო, ეგეთი ის არის, ინდაური რო გაჩუქო, წაიღებ სახლში. გავიღებ, რა ვიცი. რატო არა? აჰა. ანუ არაფერი, პროსტა ჩვენ ვყიდულობთ და ხალხს ვჩუქნით ხოლმე. თუ გინდა ესე იგი ფულ მოგცემ. არა, კაცო, აჰა ბაბუ. კაი. მოდი ჩავდოთ, აჰა. აჰა. გაგიდებია რა. ბედნიერი ახალი წელი. ის სულ ბედნიერია, მოდი ერთი გაკვეცე რა. გაიხარე. ნუ გინდა. შემოგევლე, მიდი. მოიცა ქათამი გავაჩუქოთ და ეგ არის ვსო. გამარჯობა ბაბუ. ქათამი ხო არ გინდა? გაჩუქებთ, მართლა გეუბნები. ბიჭო, ეგრე ვჩუქნით რა და ქათამი. აი ესე უცებ რა, უცებ სახლში რომ მიდიხარ და ქათამს რომ მიიყვან, კაია რა. ყვითელი დედალი აქ ნაყიდი სოფლისა. ბედნიერი ახალი წელი. მადლობა, გაიხარეთ, გაიხარეთ.